ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში დავით ნარმანიას გამარჯვებას 58.63% ვარაუდობს კოალიცია ქართული ოცნების წევრი წინასაარჩევნო გარემოსაც აფასებს აცხადებს რომ წინა წლებთან შედარებით მდგომარეობა გაუმჯობესებულია ზაქარია ქუსნაშვილის საზოგადოებას ყოველგვარი ძალადობისგან თავშეკავებასა და არჩევნების მშვიდად ჩატარებისკენ მოუწოდებს ფიქრობ რომ წინასაარჩევნო გარემო კეთრად გაუმჯობესებულია წინა ადგილობრივი და წინა საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით აღვლაპარაკობ საპრეზიდენტოს. საპრეზიდენტო არჩევნები ფაქტობრივად არაკონკურენტული არჩევნები იყო და ამიტომაც ის საზომად შესაძლებლად არ გამოგვადგება. მაგრამ წინა ადგილობრივი 2010 წლის ადგილობრივი და 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით მკვეთრად გაუმჯობესებულია. ჭვიანები, გიჟები ყველა იღებს ლამის ამ არჩევნებში მონაწილეობას. აქედან გამომდინარე ამ დიდ მარათონში ცალკეული ექსესები ადგილობრივი ინიციატივების სახით გამორიცხული არ არის.